Ankara çıkıyor. Şaşırıyor bir daha yere bir yandan dostuyor. Ülkende bir şey tavırıyor bir. Dak iri nisakir, dak ker nisas diye şiriyor. Yara bit nados niye pentlemiş, dakmalemiş bize çayış vena. Oraya taşkut ve diskıra Mayıs Rüldeba, Samuzdağıtı Çeli, Paşist ve Gamarcöbis. Es didi tarihli. Aramar da kartveli halkiz. Aramar da o sabcağırı kvekmiz halkemiz didi zeymiya. Aramar da sariz soplio, sivilizirebuli, sazogadoebis didi zeymi. Öylece naklebad. Am tarihli sadmi. Da am gamarcöbis, tavar sadli sadmi. Uradgeba, Mainz, şesustebuliya çöntan. Stalini samşobloşi, sakartveloşi. Rats uagresat samtsukharva chven sore dges sheviklibe ak imitom rom chamoqalibot komissia romelis dgeidan daizqas mushobas it partot gaashukhebs am did molenas presit mas medis qela sashvalebebit gamoutsem talbat bukletes tsignebs svada sva statiebi ikneba dazerili da gamokveqnebuli და ჩვენც რაც მცირე შესაძლებლობები გავგაჩნია იმის შევეცდებით რომ ღირსეულად აღვნიშნოთ საქართველოსი ფაშიზმზე გამარჯვების 70 წლისთავი ჩვენ ვთხოვეთ ხელისუფლებას მთავრობას თანახმად ტრადიციებისა წელსაც უпроსორეთ მომავალი წლის მაისში აღნიშნულიყო ეს თარიღი საკმაოდ ზეიმურად იმიტომ რომ თელ სოფლიოში ყოველ შემთხვევაში ვინც იბრძოდა ფაშიზმის ძინაამდეკ ეს დღესასწაული აღინიშნება და იმედი გვაქვს რომ უკვე სათანადო თხოვნა ჩვენი შეტანილია მთავრობაში და იმედი გვაქვს რომ იქნება სამთავრობო კომისია პარალელურად იქნება კომისია უკვე ჩვენი კავშირის კომისია სტალინის საზოგადოებასთან ერთად რომელიც გაუწევს ამ ღონისძიებებს პროპაგანდას ხელ შეუწყობს და მხარდამჭერი იქნება იმ ღონისძიებების რასაც დაგეგმავს მთავრობა აი ამ ვეტერანებისთვის აკროზიან ახლა და ახლა სტატისტიკა გაახმაურა ბატონმა გრიშამ იმ 700000 კაცი და რომელიც თავის დროზე წავიდა ამ მომში სულ რაღაც 2000 კაცი ყოფილა დარჩენილი და აი ამაც იბერეს უმწავრებენ იმ აი სწორედ აი იმითი რომ ჯერ ეს ერთი 8 მაისს უნდათ შარშან წინ იყო ცდილობა რომ არა ის 9 მაისს კი არ უნდა ვიზეიმოთ ეს დამთავრება არამედ როგორც თელი მსოფლიო ზეიმობს 8 მაისს რაც ჩემს აზრით არასწორია ხო და ახლა ჩვენ შევიკრიბეთ აქ რათა როგორც ბატონმა გურამ გვეტაძემ აღნიშნა ხო ჩვენ არავის არ მთავრობის წინააღმდეგი არა ვართ უბრალოდ გვინა ხელი შეუწყოთ თუ იქიდან იქნება რაღაცა ინიციატივები ამ დღესასწაულის აღსანიშნავად და მათ დაგეგმილ ღონისძიებებშიც მივიღებთ მონაწილეობას პროპაგანდასაც გაუწევთ და პლუს ამას ჩვენი ინიციატივებიც გვექნება კერძოდ თუ ხელის შეშლა არ გვექნება ხელშეწყობაზე არ ვლაპარაკობ თუ ხელის შეშლა არ გვექნება ჩვენ ვაპირებთ ცხინვალის რეგიონში იქაური ვეტერანების და ქართველი ვეტერანების ერთობლივ შეხვედრას იგივე აფხაზეთშიც შევეცდებით ამის გაკეთებას ხუთს ხუთი ძმა შინ არ მოსულა მუშა მუშულა გლეხი გლეხულა მათ ფეშ ნელთბილი ნაცალი ეგო და ანზე ცხელი პავლი ეხურა მათ ფიცი ქონდა სამშობლოს ფიცი გულის ფიცარზე წერათ რჯულად რომ ჩვენ მიწაზე მოსული მტერი ვაცალ უნაქში ვაშ მოცულად